მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. მოთამაშე სტომატოლოგი. მიდი მესამეში ჩამისვი ეთხე. აუ ბატონო, ოთხლარიანებია, ერთი დავისვი შენ რა გინდა? ისევ თამაშო? არა, ხო, რა გინდა მიხარი? ბატონო, ის ინვენტარი რო წაიღეთ, რა ვიცი, პაციენტის კამი, ყველაფერი საწმენდი, ყვილი, რო წაიღეთ ისინი, შევაკეთებ და მოვიტანო. როდის იქნება მზად, როდის მოიტანენ? აი ესა. ერთი ყავა მომიტუხე და გეხვეწები და. ხალხი დავატირე. ბოლოშიო დაგესვა, ერთი ხო შეიძლებაოდა ბიჭო. ერთხელ ხო შეიძლებაოდა ბოლოშიო დაგესვა 4 ლარიან სპილზე, ა? აი რა მოხდა ბატონო ვაჟა? არაფერი, ანი ესეთი უბრალოდ იმპლანტების ფული წავაგე ყველას, თუ ვინმე ბოლოს მყავდა, ყველას იმპლანტის ფული წავაგე რა. რა? ხო რა და არაფერი შეიძლება ხა გაშვებული მაქვს ყველა ბოლომდე და რა უნდა ვქნათ ეხა პაციენტებს რა უთხოთ? პაციენტებს რა უთხოთ არაფერი, გადი და მიულოციანი. რა უნდა ვქნათ? რა მისაოცი რა? მე თვითონ ყველას გადავრიცხა ბოლო მაქვს რა დარჩენი. არაფერი, რა უნდა ვქნათ? მისაოცი რა არის ბატონო ვაჟა? მიულოცი, ახლა წარმოიდგინე მე როგულის იმპლანტებს ვაკეთებდი ხო? ხო, მე ხო წარმოგიდგენია რა რა დღეში იქნებოდნენ ისინი. მაგრამ ახლა კვილის იმპლანტებს ვაკეთებ. ხო, უკვილო ადამიანები არსებობენ, მაგრამ უგულო არ და ადამიანები ვერ იარსებებენ. ასე რომ მიულოცე, რომ კიდევ კარგი თუ გულის იმპლანტებს არიკეთებ. უგულო ადამიანებიც არსებობენ, ბატონო. ვინ კარგია? სადგინახია უგულო და ვინ სადგინა? მე რამდენი ძგინათ ჩემი ყოფილი ქმარი მაგალითად. ანი მომიყვანე შენი ყოფილი ქმარი, ოქროს კვილები თუ აქვს დავაძებ და დაგიჩოგებ და ანი პაპატი ეკვეტები. შეიძლება ეგ იქნება რა. რამე მოვიფიქროთ ბატონო ვაჟა. არაფერს მოფიქრებ, ამ ყავა მომიდუღებთ. მოგიდუღებთ, მაგრამ ის სტერილიზაციის აპარატი მაინც არ წაგეღოთ. გოგო გავადავებ, შედალოცვილო და ორი გვექნება ეგ აპარატი, ხო შეიძლება? და სტერილიზაციე მერე და რაც გინდა ის ქენი. ო, სულეგრი ამბობთ ბატონო ვაჟა რა. ო, სულეგრი ამბობთ 75 ეთრიან ზაგერ დავაყენებ დაბალაინზე და უწევ და ეგ არის, სიო. ისე რა კაგი კაცია ეს ვაჟა ექიმია რა. ძალიან მომწონს. როგორი ყუდაძღებიანია, როგორი. იცით რა გააკეთა მაგან? ზადა თლიანი კაბინები ფული ერთად გამომართვა. მიხა გავადავებო. არ ვიცი ხა გადავება რა არის, მაგრამ იქნება რაღაცა ისეთი ახალი იმპლანტები იქნება ჩემი აკურით ხა. ხედავს რა გაზნულავს ვაჟა ეკი. კი, ძალიან, ძალიან მომწონს მე. ერთი მარცხი შენი დედა მო. ერთი მარცხი დედა. მარცხიო და დამარცხო. მის მარცხლის არა რაღაცა ჯანდაბა რა ქვია იმას რო თამაშობენ. ფლოტები. ფლოტების ხშტედა. ფლოტების. არა. აჩინ საგინებდა ეხლა რო მარცხლები და ტკბილები აჭამოდა. არ ეს მითამაშე. როგორი ყულაზღა ბაზარი. მიბნა. აა წანაწებები. ძალიან მომწონს. გამარჯობა, ვაჟა ექიმო. ბოდიში დიახ. გახშოვათ? მახსოვხა? ა მოდი მეგობრო რომ მოდი დაჯექიებ ერთი წამი ავტომატურზე დავაყენეთ 400 4-ლარიანი დავიდა. აბა, აბა გამიღებიდი გენაცვალე. ოხო, ხო რა ფრისპინებია ბიჭო? ყოჩა, ყოჩა, ყოჩა. აე. ანუ არა, ისა რა, ანუ რაკბილების დარჩა იდეალური მოვლილია თქო, მაგას ვიძახი რა. ხო, მოკლედ შენთან მაქ ერთი ესეთი ბოდიში ერთი წამი. აკეთაში რა დაგისვაში და დავსვილო ხო შეიძლება. მოკლედ ალტერნატივას გთავაზობ ესეთი რაღაცა რომ გავა. აი, ალტერნატივა მე არ მინდა. მე მინდა კბილები. ხო, უბრალოდ რას გეუბნები? ნუ მეჩლიფინები, გეხვეწები რომ ნუ მეჩლიფინები როცა ვსაუბრობ. ესეთ რაღაცას გეუბნები უბრალოდ რომ. აი ეს ცარიელი გამოკრიალებული ხახა რო გააქვს ახლა შენ. ფრანგული წერი ხوار გავჭიმოთ ხო ზემოთ რა, მაგის თქმა მინდოდა რა. ვიქ ბიჭი ჩადაგიწოვებია ზევით რა ზეჭიმა მაქვს ფრანგულში? არ არის პრობლემა კაცო, მაგ პრობლემა თავარი ახლა შენ ზედაღრძილები მოგიშუშდეს. გაიგე და რომ მოგიშუშდება მოდი ჩემ. აი ზედაღრძილები მოგიშუშდება ეგ მოვიდე? ხო, ზილები რომ მოგიშუშდება და კარპალასაზე ვიქნები შეიძლება მოხვიდე რა. კაგით რა. ხო, ერთი კვირა საჭველი არ მიჭამია. ნუ წუწუნებ ადამიანო, გეხვეწები თუ რამე პრობლემა შეგექნება, მაგ ზილები რომ მოგიშუშდება თეთრი მარკერით დროებით კვილებს მიგახატავ და არ არის პრობლემა რა. დაძმიდა მიხატული კვილები, ნაძული კვილები და ვერ საჭველი. ხო შეგიძლია შედალოში. გეხვეწები მოგძანით რა, ის რა ქვია, თანარცალია თან. ვარი ჩაღარდანშა ვაშლის სახეხი მაინც მოიშო, გავხეხო ვაშლი და შევჭავე. მოდი და შენ შემოგევლა, მოგძანდი ერთ კვირაში. მამა ამას შეჭამ ხო? ხო, ამას შენ ვერ შეჭამ მაინც, რა მნიშვნელობა აქვს? აი მე პოშტარა როგორი ხო? ბორძანდი გენაცვალე. სულეთი წამი მაცადეთ და ყველაფერი იქნება. აი ერთი ვიდეო. აი აქ გინდა შედალოცვი, აქეთ რომ გადმოგეწია ხო, ჩვეულებრივად 450 ლარი ყო იყო.
დიახ. ვაჟა ექიმო. დიახ. თქვენ მითხარით ისო ზედაყბა გაითავისუფლა, სუ გავითავისუფლე ზედაყბა. არა, ზედაყბა არ უნდა გაგეთავისუფლებინა თქვენ. უიმე. არ უნდა გამეთავისუფლებინა? არა, ქალბატონო, არ უნდა გაგეთ. თქვენ ოქროს კბილები ქონდათ ხო ბოდიში? ყოს ყველა და ნახევარი. ნახევარი ქონდათ ხო? ვისთან ამოიღეთ ეგ ოქროს კბილები? დიმა ექიმთან. დიმა, შენი დედა ვატირე შენია. მე რატო ვერ ამოვიღებდი მაკბილებს ბიჭო? ხო იცი, რამდენი ვალები შედაცი. ისა ისეთი ოქროს ხელები. ოქროსი რა რა ვარ ოქროზე რა მითხარი? ვისო თვითონ ამ დიმა ექიმს ახო ოქროს ხელები. ხო ბრავთ ოქრო რომ ეს ის ისე ფრეში ვარდები ხოლმე რომ ცოტა მოუწესრიგებელი ვარ ბოდიშს გიხთით რა. არა უშავს და ვაჟა ექიმო მე რა მაინტერესებს იცით? ჩემი იმპლანტები. ეგრე ბიჭო ერთი ცოტა გესვა ხო შეგეძლო მაგის დედავატი დიახ. ბოდიში ჩემი იმპლანტები დოდის იქნება მზად. ორი წუთი დამელოდე. გუჯა ბოდიში გუჯა მომისმინე ერთი წამი. შენ 32 კბილი ხო არ გაქვს? აა ხო, არა. პლატინა ხო ყველა. ხო, არა. არა, აა ორი ცალი, კაი, ორი იყოს. გეხვეწები ნიკას გამოატანე და 30-ს ვიშავე. აა სხვათა შორის გაგიმართლა ქალბატონო, ორი კბილი უკვე მზად არის. ორი კბილი მზად არის და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეგ ორი კბილი დაგიბრუნდეთ ჩვეულებრივად. დიახ, დიახ. დანარჩენი ანუ დანარჩენს იცით რა არის ქალბატონო, ორი კბილი საერთოდ არ აქვს ზოგ ადამიანს და თქვენ ორი კბილი გექნებათ და ხო ხვდებით ამას რამ ხელა შეღავათია რომ ორი კბილი გექნებათ და ესეც ბოცლებილადაც აღარ იქნებით მე ცეულებიაც იქნებით. დიდი ბაჟა ექიმო დამიკავშირდით. აუცილებლად აგირეკავთ კაცო, მე თქვენ ნომერი მიწერია თლიფინა ელისო ჩვეულებრივად გადმოგირეკავთ. ბოდიში 0-ზე რომელი იყო? აი ისა ბაჟა ექიმო მე 0-ზე არა ვარ, მე ვარ იმპლანტებზე. ხო ანუ 0-ზე ყოფილხარ და 0 თუ არ დაშდა ისე არაფერი არ იქნება. მომძანით მაინც გადავხედავ რა თქო ყველაფერს როგორ არის რანაირად. ავტომატურზე და ავტომატურიდან ხო მაინც შეგება 4 ლარი და უსვია. 4 ლარი რა თმინა. ბაჟა ექიმო უკაცო რა ეს ჩემი კბილები როდის იქნება? ბოდიში გვარი შემახსენეთ თქვენი. ჩიფჩიფადე. ბოდიში ეგ ჩვეულებრივი ჩივებია თუ ჩლიფინებთ? არა, ჩვეულებრივი ჩედებს ჩლიფინებ კიდევაც. ხო, ანუ თქვენ გიდათ რა რა გინდა თუ ბოდიში? ჩემი კბილები. შენი კბილები, რაოდენობა? 6. 6 ცალი. ეხავე გაგიწერეთ, ხა. ალო, მამიკო. გენაცვალე შვილი. უცფათ რომ 10 ლარი გადმომისვა ანგარიშზე რა. დასატრიალებელი მაქვს რაღაცა კბილებზე და შევირიშნო რამდენჯერ გირიცხავმა, შენ ხალხში ლაის და გამომიწვა 10 ლარი. ქალბატონო, რაღაც შეფერხება. რა შეფერხება? საბაჟოზე გაჩერებულა თქვენი ორი კბილი და ხო, ხო, იტო გერმანიიდან მოდის ეს კბილები და საბაჟოზე ის იქნება, ჩემი კბილები გეგეთ 6 კბილი მაქვს. ქალბატონო, ორი კბილი გააჩერეს, 4 ჩვეულებრივად ჩამოვა თუ შეფერხება. როდის იქნება? დავიწანდე. უკაცრავად ისე აფსეიდება, ჩემი კბილები წიდება. არ მინდა ჩემი კბილები. მე ხო ჩემი ნერვები მაქვს. აფსეიდება, წიდება. ჩემი დღეა ქალბატონო, ასლანის მეტი ვერ მოვაჭერდა და კბილების ნაისალებს რაღაც ხსოვ მაგრამ რა ხდება ხალხო? გადაჭრილი ადამიანო, შია ადამიანო. ბოდიში, ბოდიში, ეგ უჩლიფინებ, გეხვეწები ერთი წამი. შენ რამდენი კბილი გაკეთეს? 11 კბილი. შენ სრულიად გათავისუფლებული მაქვს თედი ყვები. თელი ყვები, დაახლოებით 32. 32. 11, 32. 6, 6. ბოდიში, ეხლავე იგვლიანი ციფრები შეიძლება იყოს. 11 32, ხო? 32 და 6. რა ხდება? ჰაბიტო დაატრიალა? კარგია. დაატრიალე. ერთ ციფში დაჯექი ხო შეიძლება. ეგ არის 32! ია! 32! ეგ არის. ბოლო 6 კვილზე, ბოლო 6 კვილი ვისი იყო მე? ჩემი. თქვენი კვილები დაჯდა. იარა და მზად არის უკვე და მოდი. აუცილებლად ჩამოვიდა, ყველაფერი ჩამოვიდა 32. გიოცო, გიოცო. ბოდიში, გეხვეწები, შენი 6 კვილი ჩვეულებრივად. ძალიან დიდი მადლობა. გადმორიცხავს, გავაკეთებ უცბად ოღონდ. თარიღი ვარ, როდის მოვიდა? ხო, თქვენ მოდით 4 შაბათს და თქვენ შემდეგ კვირაში მოდით, იმიტომ რომ ამი 6 კვილი დაჯდა კი არა და ისა დამზადდა. ქვესაცა ციკით კვირაში დავამზადებ და კონექტორ ბალანსზე ყველაფერი არის. დიდი მადლობა, ბაჟა. ძალიან დიდი მადლობა. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.